სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისა ჩვენთან არსებენ ქრისტეს მიერ საყვარელო მამანო ძვანო და დანო დღეს წმინდა სახარების წაკითხვისას ჩვენ მოვისმინეთ ამბავი ლაზარესი და დიდარი ადამიანისა. როგორც მოსჩანს ამ სახარებისეული თხრობიდან ლაზარე არის ადამიანი გლახაკი და ამასთან ერთად მის სიგლახაკესთან ერთვის ძიმე ავადმყოფობა იმდენად სნეული იყო, რომ წყლულები ჰქონდა სხეულზე და ამ წყლულების კურნალი მხოლოდ ძაღლები იყვნენ, რომლებიც ლოშდნენ მის ჭრილობებს. სახარება არ მოგვითხრობს ჩვენ ლაზარეს სარწმუნოებაზე, მაგრამ გვეუბნება, რომ ლაზარე იქნა აბრამის წიაღში დამკვიდრებული და ეს იმას ნიშნავს, რომ ლაზარე იყო ადამიანი მორწმუნე და ღვთის წინაშე მართალი. იმიტომ რომ მხოლოდ წუხარება და ცხოვრებისეული განსაცდელი არ არის საკმარისი იმისათვის, რათა დაიმკვიდრო ცათასასუფეველი. და ასევე არ არის საკმარისი გარეგნული კეთილდღეობა, რომელსაც თვლიდნენ ძველი ებრაელები ღვთისაგან იყო მოცემული ადამიანისათვის სიმდიდრე და ასე ვთქვათ ამ ცხოვრების წარმატება და კეთილდღეობა. და აი უფალი ამას ეუბნება ზუსტად, რომ გარეგნულ მდგომარეობას ღვთის წინაშე არ აქვს ის მნიშვნელობა, რა მნიშვნელობასაც ჩვენ ადამიანები ვანიჭებთ. და თუ ძველი ებრაელები თვლიდნენ, რომ კეთილდღეობა ღვთისწყალობის ნიშანი იყო, მაცხოვარი ეუბნება, რომ კეთილდღეობაში ცხოვრობდა დიდარი, მაგრამ ის ჯოჯოხეთში აღმოჩნდა. ჩვენ ამ სახარებისეული იგავის თხრობიდან ვიცით სახელი ლაზარესი, გლახაკი ლაზარესი, მაგრამ არ ვიცით დიდარი ადამიანის სახელი. და ესეც გარკვეულწილად მინიშნება არის, რამე თუ სახელი ადამიანისა, რომელიც ცათასასუფეველის მკვიდრი გახდება, მისი სახელი ღვთისათვის ცნობილია. ხოლო ის, ვინც ჯოჯოხეთის მკვიდრი გახდება, უფლის წინაშე მნიშვნელოვანი არ არის. და აი ეს მინიშნებაც არის ამ თხრობაში ჩვენთვის მოცემული. თუ რამდენად აღემატება ადამიანი
ცათა სასუფეველის კვიდრი იმას, ვინც ცათა სასუფეველს მოაკლდება. და ეს აღმატებულობა არ არის, როგორც უკვე ვთქვით, დამოკიდებული გარეგნულ კეთილდღეობაზე და გარეგნულ, ასე ვთქვათ, რაღაც სილამაზე, სიმდიდრე, ახოვანება თუ სიძლიერეზე. და ლაზარე გლახაკი და მოწყობილი თავის მდგომარეობას სარწმუნოებით და ღვთისმადლიერებით ხებულობდა და გადაჰქონდა ეს მდგომარეობა ისე, როგორც მართალ იობს. და ამისთვის დაიმსახურა მან სასუფეველი ცათა. იმიტომ რომ როდესაც ადამიანი არის მწუხარებაში, როდესაც ადამიანი არის განსაცდელში, მას აწუხებს ტკივილი თუ უსამართლობა, თუ ცილის წამება, თუ შევიწროება მეორე ადამიანისაგან და თუ ადამიანს ეს ყველაფერი გადააქვს მოთმინებით, ღვთის იმედით, ლოცვით, ის არ ბოროტდება, სიძულვილი არ უჩნდება მოყვასისადმი, არ იწყებს, თქვათ, საკუთარი თავის მართლებას და ხვედრებას სხვა ადამიანებისა და ცხოვრების ბედულ უხმართობას არ ხვედრის და ინარჩუნებს ადამიანობას ამგვარი ადამიანის სული, ამგვარი ადამიანის პიროვნება ღვთის წინაშე დიდია. იმიტომ რომ განსაცდელში მოსჩანს ადამიანის თვისება, ღირსება და მოსჩანს თუ რას ეძიებს ადამიანი, საიდკენ მიისწრაფვის, რა არის მისთვის ძვირფასი, რამდენად არის ის გამყარებული და მდგრადი თავის სარწმუნოებაში და თავის სათნოებაში. და ლაზარე წარმოადგენს აი ესეთი ადამიანის სახის ჩვენთვის. ალბათ განსაკუთრებულიც არის დღევანდელ პერიოდში თვალწინ მქონდეს ასეთი მაგალითები, მართალი ლაზარეს, მართალი იობის, თავად უფლის მაგალითი, ამ ადამიანებმა, ლაზარემ, იობმა გამოიარეს დიდი მწუხარება, მაგრამ დარჩნენ ერთგული ღვთისა. მაცხოვარმა გამოიარა ყველანაირი უსამართლობა ამ წუთის სოფლისა, რაც შეიძლება ერთმა ადამიანმა მეორე ადამიანს გაუკეთოს. ცილის წამება, ტყუილი,
დევნა, სიკვდილისთვის გამეტება, ყველაზე უახლოესი მისი თანატოლენებისაგან. უსამართლო განაჩენი, ჯვარცმა და ჯვარზე სიკვდილი. მაგრამ უფალი ერთგული დარჩა ადამიანისა. ადამიანის ერთგული დარჩა უფალი ჩვენი იესო ქრისტე, იმიტომ რომ ადამიანის სიყვარულისათვის განკაცდა და მოევლინა წუთისოფლს და ადამიანის სიყვარულისთვის ჯვარზე ავიდა. და ამიტომაც არის ნაშრომი წმინდა წერილში, ვინც ბოლომდე დაითქვინოს, ცხონდეს. დათმენაში მოსჩანს ერთგულება, დათმენაში მოსჩანს სიყვარულიც და ასეთი გამონათქვამი არსებობს, არ მახსოვს ვისია. სიმართლესა და სიკეთეს შორისო აირჩიეს სიკეთე. და მაგალითი ქრისტესი, მაგალითი წმინდანთა ყოველთვის გვეუბნება იმის შესახებ, რომ სიკეთეს განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებენ და ირჩევენ მუდმივად სიკეთეს. სიმართლეს მისდევენ, სიმართლეს კიდევაც ამბობენ და მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც არჩევანი წინაშე დგებიან სიმართლესა და სიკეთეს შორის, ირჩევენ სიკეთეს. და ჩვენს ქრისტეს მიერ საყვარელო შევეცადოთ, რომ ჩვენს ცხოვრებაში უმეტესად სიკეთე ავირჩიოთ და როდესაც მგონია, რომ ჩვენ მართალი ვართ და სიმართლე უნდა დავამტკიცოთ, ვახსოვდეს, რომ თუ ამ მტკიცებაში, ამ სიმართლის მტკიცებაში ჩვენ დაგვავიწყდა სიკეთე და ჩვენ სიკვდილს ყველაფერი დავანგრიეთ, მაშინ ბოროტებიც გამოვდივართ და უკაცრავად და უტვინოებიც გამოვდივართ. იმიტომ რომ არ ყოფნის გონიერება, რათა არ ვაკეთოთ ბოროტება, არ ყოფნის გონიერება, რათა გავაკეთოთ სიკეთე და სიმართლესაც ვერ დავიცემთ, იმიტომ რომ ბოროტების გაკეთებისას ადამიანი ყოველთვის უსამართლოებას ჩადის. და მერე გადადის თავის მართლებაში და ამბობს, რომ ეს ამიტომ იყო საჭირო, ეს ამიტომ იყო საჭირო. ასე ამართლებდნენ თავს ბოლშევიკები, ასე იმართლებდნენ თავს, ფაშისტები, ასე იმართებდა თავს ყველა, ვინც სიკეთის სახელით ბოროტებას ჩადიოდა. ასე იყო და ასე იქნება სამწუხაროდ.
მხოლოდ სიკეთეს შეუძლია ადამიანი ღმერთს შეუერთოს დააკავშიროს ღმერთთან და მხოლოდ სიკეთეს შეუძლია ადამიანები ერთმანეთს დააკავშიროს. ეს არის ცოცხალი კავშირი ადამიანებსა და ღმერთს შორის და ადამიანთა შორის. და თუ გვინდა რომ ეს კავშირი გქონდეს, იმიტომ რომ ამას მოაქვს მხოლოდ სიხარული, ამიტომაც ვცდილობდეთ რომ ყოველთვის არჩევანისას გავაკეთოთ არჩევანის სიკეთის. ღმერთმა მოგცეს ჩვენ ამისი ძალა, მოგცეს ამისი გონიერება და ამისი გონიერება ღმერთმა ქართველ ერს მოუმართლებს. ჩვენთან არს ღმერთმა დაგვიწვა ქრისტეს მიერ საყვარელი ეს ეკლესია აღასრულებს სენებას წმინდა დიდმოწამე დიმიტრი თესალონიკელის და ასევე წმინდა ეპისკოპოს ალექსანდრე ოქროპირიძის გორიისა და სამეგრელოს ეპისკოპოსის. ეს ორი ადამიანი საუკუნეების არის ერთმანეთისაგან დაცილებული, მაგრამ იმ პერიოდში ისტორიისა, რომელთაც მათ მოუწია ცხოვრება, მათ ქრისტეს ერთგულება გამოაჩინეს თავიანთი მსახურების ადგილას და ვიდრე სიკვდილამდე დარჩენ ქრისტეს ერთგული. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ალექსანდრე ეპისკოპოსის მსახურება, რამე თუ ის წარმოშობით იყო გორის მაზრიდან, მისი და ოქროპირიძეები დღესაც ცხოვრობენ გორში, თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, არიან ალექსანდრე ოქროპირიძის შთამომავლებიც ქალაქ გორში და ამ ადამიანის ცხოვრება გამოირჩეოდა სრული და სიკეთის ქმნით თავისი ერისადმი. მისი ძალისხმევით იმ რთულ ვითარებაში, როდესაც იყო გაუქმებული ქართული სახელმწიფო და იყო გაუქმებული საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია, ალექსანდრე ეპისკოპოსი ცდილობდა ეროვნული თვითშეგნების გაღვივებას და წამოწევას ქართველ ხალხში. ეს იყო საკითხები საქართველოს ისტორიის, იყო საკითხები ქართული გალობის, ეთნოგრაფიის თუ წესჩვეულების, რომელშიც მისი ძალისხმევით და მისი დავალებით ეწეოდნენ სხვადასხვა ადამიანები, იძიებდნენ, იკვლევდნენ, წარმოაჩენდნენ აი თედო ჟორდანიას ცნობილი კვლევები ქართული მონასტრების და ეკლესიების საბუთებისა მიმდინარეობდა ალექსანდრე ოქროპირიძის დავალებით. კარბელაშვილების მიერ მოძიება და გამოცემა ქართული საგალობლებისა ამის კურთხევა და ხელშემწყობი იყო ალექსანდრე ოქროპირიძე. მის მიერ მრავალი ადამიანი იყო მინდა გითხრათ
გადარჩენილი მოხაჭირობას აფხაზი უпростоრად აფსუა რომელიც ჩაეწერა იყო ჩაწერილი მართლმადიდებლად და ზოგ შემთხვევაში ქართველადაც იმისათვის რომ მისი მშობლიური ვიწაწყალოი წყალი არ სადაც ის დაიბადა გაიზარდა არ მიეტოვებინა და არ ყოფილიყო გადასახლებული თურქეთში როგორც ეს მოხდა და იმ დროს დაახლოებით იქნა გადასახლებული 200,000-ზე მეტი ტომით აფსუა თურქეთში იმის გამო რომ ისინი იყვნენ მუსულმანები და ეს იყო ერთი მიზეზი და მეორე მიზეზი იყო ის რომ მათ არ მოინდომეს ასე თქვა ისინი თვლიდნენ რომ არიან სულთანის ქვეშევრდომები და აი ეს იყო მიზეზი მათი გადასახლებისა და კიდე სხვა მრავალი რაც იქნა ალექსანდრე ოქროპირიძის მიერ განხორციელებული ტაძრების მშენებლობა, განახლება შიომღვიმის ლავრისა ეს განახლება და დღეს როგორც ხედავთ ჩვენ შიომღვიმის ლავრას მისი აი ცენტრალური ტაძარი, დიდი ტაძარი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინებისა განახლებული იქნა ალექსანდრე ოქროპირიძის მიერ და თავისი ცხოვრების ბოლო წლები მან შიომღვიმის მონასტერში დაასრულა და იქვე დაიკრძალა. მინდა მოგილოცოთ ყველას, ულოცავ მგორელებს ამ დიდი და გამორჩეული თანამემამულის ხსენებას, ულოცავ ოქროპირიძეების გვარსა და ალექსანდრე ოქროპირიძის შთამომავლებს ყველას შეგვეციოს მისი მეოხება. ჩვენთან არსებობს